ზუეს კარდაშევი კარდაშევი. სხვა აღარაფერზე აღარ ლაპარაკობ. მაგასი როგორ მეუნებს? Ну, Инстаграმი, Инстаграმი დღეღამე თავი ტელეფონში გაქვს, იქ ჩა მე, აქ ვიცე. აქედა როგორ ჩავა რაღაცა შენ ტყუილ სახეს, მინდა მე შენ თავს აჯერებ, რომ ვითომ ეგეთი ხარ რა. შენ მე მგონი წამლებს აღარსო? აღარა, მაგ წამლების რო და მაგიტო აღარსო. Ара ექიმა უნდა გადაწყვეტოს. ელევა მე უკეთ ვიცი ექიმზე, კარგად შემიძლია. ძალიან აგრესიული გახდი ამ ბოლოს. აგრესიული ეტყვი რატომ ასე? ოღონდ რაღაცებს. ეკითხები და ტყუილებს პასუხი. რომ მოგატყუე? გამომატყუე და მე მგონია რომ ადამიანები ყველაფერს არ ლაპარაკობთ და შენ კიდე მეუბნები რომ ყველაფერს ლაპარაკობთ. მე ყველაფერს ლაპარაკობ, რაზეც მე. არ ლაპარაკობ. ყველაფერს ლაპარაკობ. Табуები მისის რა ნებობს ერთ ამბობ და მეორეს ლაპარაკობთ. მე რაც არ მომწონს მაგას ვამბობ. ნაი რა არ მომწონს მაგალითად. რავი, აი ხორცრო ჭამ. აი რა ხორცრო ჭამ, ხორცის ჭამა რა სულაში. ადამიანები ხორცისგან ვიღებთ ენერგიას. შეიძლება ჩვენზე გამითარებული არსებები ჩვენგან იღებენ ენერგიას. შენ რისგან იღებ ენერგიას? ფიზიკეთებაც მიყვარს. შენგან ზოოპარკის დარაჯებმა ცოცხალ შველს ფეხი მოაჭრეს და შეჭამეს, იცი? Ну, შეოდა თავად და მაგიტო შეჭამეს, ამ შველი რატომ უნდა ჭამა? ცხენი იმისია, რომ უნდა აჭენაო, ჩემი აზრით, გამოდო ვაგამი და აჭენაო, რა აბარისთვისაა ცხენი. არ არის ეგრე, ცხენი ადამიანის კარიშეც ძალიან კარგად ირბენს თავისთვის. აი, რამდენი ხანია გვინდა ხოლმე ეს სახლი გავარემონტოთ და რატო არ ვარემონტებთ? რა ვიცი, რასაც გიყურებ, მე მგონი ყველაფერი დაიკიდება. მე რა დავიკიდე, შენ დამიკიდე. სანამ შენი გავხდებოდი, ძალიან მივლიდი და გაინტერესებდი და ეხლა გაინტერესებს მარტო კაზინო. ნევროზი მაქვს, რა ნევროზი? არც ის მინდა რომ კაზინოში ვიარო და აღარ მინდა საერთოდ ამოაზრობაში ცხოვრება და მაგიტო გეუნები იქნებ შვილი გავაჩინოთ და რაღაცა ახალს მოიტანს და. Ну, კარგი რა, რამდენჯერ უნდა ვილაპარაკოთ? არ მინდა, ну შვილის გაჩენა. Рато არ გინდა, მე კიდე ჩემი შვილი, ჩემი გვარის გამგზავრებელი მჭირდება. პატარა საყვარელი, ჩინელი გოგონა. რა თმინდა, ჩინელი ბავში რაში მჭირდება? მამას დაძახებს მე დედას, მივეხმო კიმას. არ მინდა, ჩინელი ბავში არაფერში. რაღაცა პრობლემა რო გქონდეს და ვერ ვაჩენდეთ ბავშვს, კიდე შეიძლება, მაგრამ ანუ რა თმინდა, ჩინელი ბავში, მე ჩემი შვილი მჭირდება. მე არ მინდა. აი, შვილი ეს ჩახუტება არ შვილი, აი რა.